კოალიცია ქართული ოცნების წევრს სერგო ჩაჩიბაიას ზუგდიდის რაიონულმა სასამართლომ 4 წლით და 6 თვითთავისუფლების აღკვეთა მიუსაჯა. ჩაჩიბაია სასამართლომ დამნაშავედ პოლიციისთვის წინააღმდეგობის გაწევასა და ცივი იარაღის დარევაში ცნო. პოლიციამ თავდაპირველად საქმე ადმინისტრაციული სამართალ დარღვევისთვის აღძრა, მოგვიანებით საქმეს სისხლის სამართლის კვალიფიკაცია მიენიჭა. ჩაჩიბაიას მხარეს ზუგდიდის რაიონული სასამართლოს გადაწყვეტილებას უახლოეს მომავალში ქუთაისის სააპელაციო სასამართლოში გაასაჩივრებს. განაჩენი ეყრდნობოდა დაუშვებელ მტკიცებულებებს, რომელთა მოპოვების და დამაგრების დროს დარღვეული იყო არსებითად საპროცესო კანონი. სასამართლომ აბსოლუტურად ტენდენციურად და არაობიექტურად ბრალდებულისათვის საზიანოდ შეაფასა საქმეზე მოპოვებული მტკიცებულებები.